ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზა, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს. სპორტთან რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. Ce gargahane, zilbazo megobrebo, ara olimpiur sporti sahebze, da, sa arda armi, ar se situa, arcis, da, imitoro upro, alba, dame tahme, bitro upro politicuri, datur toa, enice, ba, da, ara, imdonis gasa zgorali, ce gauti, stilov, dratma, unde, clasicuri sportului, kutrit, mi udget, mi ai, ala, tuitru e haravis, asept, kod, bostan bachchaši, arskenčeb, za lodeb, za arab, visulim, ara, eha, erti olimpiuri, okro, situa, za hudsoplio, čempionisti, to, zrogurda, rana, ira tagemateba verts me da verts sportul sazgadoebas ver gaugekha rato ambob imtoro mimachnia ara marto me es me ara chem subjekturi azri ro ara olimpiuri sporti sagaobi ik sadats svada shoris ai martla jansakhsheulchi jansaghi sulia da sakmao zalien kargi perspektiv traditsiebis gvak da natsil sakheobshi perspektiva bunebrevia upro met quratgebas imsakhurebs tu ara chveni dghevondeli realuri mdgomareobidan gaondinare რომ თუ არა საპირწონედ არ გააჩნია არანაირი ალტერნატივა და არანაირი სხვა განსაზღვრელი რაც შეიძლება დაუპირისპირო ოჯახმა ადამიანმა პიროვნების ზრდას ქართველი ზრდას საუბარია ბუნებრივია სპორტზე და სპორტში ჩამულობაზე ეხა ყველა სპორტის სათამაშო სახეობაში ვერ წავა და ბუნებრივია ყველა კალბურტელი ხელბურტელი და მორაგბე და კალბურტელი ვერ გახდება ხო ჩვენ ეს ინდივიდუალური სახეობა მით უმეტეს როცა საქმე რეგიონებს და აი ამასთან დაკავშირებით დღეს ერთი კარგი გადაცემა მოგიმზადეთ და აქვე მინდა ჯერ წარმოგიდგინო ჩვენ დღევანდელი გაცემის სტურები ახლა ხარს მიმშვენებს ადამიანი ვისაც უდიდესი წვლილი და დამსახურება მიუძღვის საუბარია აღმოსავლურ ორთაბრძოლა უშუზე რომელსაც ახლა ახასგაო ქართული საზოგადოება ჩემი და წინა თაობები ათეული წლები იცნობდნენ როგორც კუნფუს ხო აი ჯეკი ჩანი კუნფუ და აი გახსოვთ ახლა აი ჩემ თაობას როგორი ინგრეოდა მაშინ თბილისი როგორი დიდი ვნებათა ღელვა იყო და როგორი პოპულარული იყო ამ დროს რეალურად ეს არის უშუ ეს არის უშუ ვინაც ხვათაშორის აი ეს მსოფლიო საზოგადოების სარბიელზე გამოიტანა ლეგენდარულმა მსახიობმა სტივენ სიგალმა ხო და აი სწორედ სიგალის პირიდან იქნა გაჟღერილი ეს ხვათაშორის ბრუსლიც კლასიკური უშუისტი გახდა უბრალოდ თავა დარხმარობდა და მაშინ ეს გარკვეული მოსაზრებების გამოხდებოდა. ეხა მე რატო გავუსვი ხაზი ამას, რომ აი არც მეტი არც ნაკლები წლებია, რაც დედოფლის ხაროში ერთობ ნაყოფიერად ფუნქციონირებს უშუისთა სკოლა, რომლის სული შამდგმელი დამფუძნებელი ხელმძღვანელი ამავდროულად რეგიონის ფედერაციის პრეზიდენტი და უშუისთა ნაკრების მთავარი მსვლელი გახლავთ გიორგი ცისკარაული და აი მისი აღზრდილი საბა ბუთხუზი პირველი ქართველი უშუისტი ჭაბუკი ვინაც ჯერ ევროპის შემდგომ კი მსოფლიო ჩემპიონის ტიტული მოიპოვა უდიდესი აღიარება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამან სპორტულ შედეგთან ერთად გაურმა მაგა მინიმუმ თუ მეტი არა და ამაზე უკვე ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრები თავად ისაუბრებენ ქიზიხში და უშუალო დედოფლის წყაროში და არა მარტო უკვე იცით ეს უკვე კარგი გაგებით ესე მომენტალურად ვრცელდება და ედება უახლოეს რაიონებს უკვე დარწმუნებული ვარო კახეთზე ეს სრულიად კახეთზე და იმოქმედებს დადებითად ხედელობაში მაგ ჯერ სპორტსმენთა რაოდენობრივის და რაოდენობას ბუნებრივია და სასვნელ პროცესს უკვე სასურველი შედეგის მოხვება. ასეა გიორგი ბატონო. გიორგი ცისკარაული კიდევ ერთხელ მინდა წარმოგიდგინოთ დედოფლის ხაროს უშუს სკოლის აი ყველაფერი გურუ შეიძლება ითქვას, ხო? გამარჯობათ, მადლობა გაცემაში მოწვევისთვის. პირველად დავიწყებ იმით, როდის დავაარსეთ მოკლედ ჩვენი სკოლა და საიდან მოდივართ, რომ მოყოლებას უფრო კარგი ისტორიული ის კარგი იქნება. 2011 წელს მე და ჩემო მეგობარმა ერთი პატარა ოთახი ავიღეთ ერთ-ერთ შენობაში, იქვე ჩვენი საცხოვრებელი. ეში ქალაქში, დედოფლის წყაროში ხდება, ხო? დედოფლის წყაროში. დავიწყეთ ვარჯიში და მე რამდენიმე ბავშვი მოკლედ შემოგვემატა. ოთხი ბავშვი ყავდა თავიდან მოსწავლე. პირველი წელი როცა გავხსენით დარბაზი, მას შემდეგ ერთი წლის შემდეგ კარგი მუშაობის შემდეგ უკვე ერთი საქართველოს ჩემპიონი უკვე ყავდა და ამან მოგცა მოტივაცია რომ გაგვეზარდა ჩვენი მასშტაბები, გაგვევრცელებინა რომ
დარბაზი გვაქვს ხალხში სიტყვა და გაგორცელებინა რომ მოსულიყვნენ და სავარჯიშო დევლოთ ბავშვებს და მე უკვე დაახლოებით და ბოდიში მაინც ხო ისეთ ეხა არ რეგიონია ხო ნუ ისეთი გაგებით რომ არ არის პოპულარული ბევრისთვის უცხო და არ გაუკვირდათ რომ აი რატო თქვა და ესეთ ეგზოტიკურ სახეობას ხო ნუ ეგზოტიკური მათთვის რა თქმა უნდა იმიტომ რომ ნუ ძირითადად ეხა მოხსენება დაქსუ საუბარია ისტორიულად ჯუდო და თავისუფალი ჯიდაობა ხო ნუ უმეტესა ქართული რა თქმა უნდა ასევე კი მაგრამ მაინც ჯუდო თავისუფალი იყო უპირობო ასე ვთქვათ ლიდერი კი ლიდერი სპორტ კი ბატონო და აპრიორის უფრო მეტი შეიძლება და აი თქვენ აღალიბებთ ახალს ჩვენ რო ეს ახალი რო ჩამოაყალიბეთ ხალხისთვის ძალიან უცხო იყო ეხა თავიდან რო ეუნებოდით რომ უშუ და ჯერ რამის ახსნა ხო გინდა რომ გააგებინო რა არის უშუ რა არის და ეს ჩინური სიტყვა და მოკლედ ყველასთვის კარატეა კი ანუ კარატეა ხო რა ვიცი აი ბოქსი ორი ზოგი ბოქსიორები ხან კარატისტები ხან რას გვეძახდნენ თავიდან ხან რას მაგრამ მერე უკვე ძალიან დიდ შედეგებზე რო გავედით პირველად ყველაზე ისეთი მაგარი შედეგი ქონდა რომ 2016 წელს 2017 წელს ბაქოში ავიღეთ 3-დან 3 საპრიზო ადგილი, ჩემპიონი და ბრინჯაოს და ვერცხლიც მოხდეთ. თქვენ მაშინ თავად გამოდიოდით კიდე თუ? არა, მე მაშინ უკვე მწვრთნელი ვიყავი. აა, უკვე დამთავრებული ქონდათ გარი. კი, მწვრთნელი ვიყავი და მას შემდეგ მოკლედ 2018 წელს ნიკა ჩიტიშვილი იყო ერთ-ერთი ჩვენი გუნდის კაპიტანი და გამორჩეული სპორტსმენი. ნიკა ჩიტიშვილმა მოსკოვის უშუშ ვარსკვლავზე პირველი ადგილი დაიკავა, თვითონ ფინალში რუსი წარმომადგენელი დაამარცხა და საკმაოდ ეს ჩვენთვის ძალიან ისეთი მოკლედ ჩვენი ქვეყნების ბრწყალებში მეგობრობიდან გამომდინარე საკმაოდ ისეთი ძალიან საამაყო შედეგი იყო რომ ფინალში რუსეთში რუსი დაამარცხა ჩვენმა ნიკამ და იქიდან უკვე ხალხში საკმაოდ გავრცელდა საკმაოდ პოპულარული პოპულარობა მოიპოვა მას შემდეგ უკვე 2019 წელს 2019 წელს ნიკა გახდა უშუს ერთ-ერთ სახეობაში ტუი შოუში ევროპის ჩემპიონი ამ ევროპის ჩემპიონობამ ხომ საერთოდ რაღაც ძალიან დიდი ისეთის გამოიწვია დედოფლის წყაროში და საკმაოდ პოპულარობა მოგვიტანა ერევანში ჰქონდა საკმაოდ წარმატებული ვიზიტი 2-დან 2 ჩემპიონი გაგვიხდა დედოფლის წყაროს 2018 წელს ესეც 2020 წელს უკვე სანამ კორონა დაიწყებოდა და უცხოეთში გასვლები მოკლედ არ ჩაიკეტებოდა უკრაინაში ჰქონდა საკმაოდ კარგი შედეგი ოქრო და ვერცხლი ჩამოიტანეს უკრაინის საერთაშორისო ტურნირიდან ჩვენმა სპორტსმენებმა და მოკლედ ბოლოს კიდე ანუ ბოლო ხანებში უკვე საბამხო დააგვირგვინა ეს და მოკლედ აი ხა საბაზე სანამ გადავალ არ შეიძლება არ კითხოთ აი ამჟამად რაოდენობით მოზარდი და ჭაბუკი სპორტსმენია დაგავებული. აი, ეს შედეგები რომ ჩამოვთვალე დაახლოებით 15-20 ბავშვი ვარჯიშობდა ხოლმე ჩვენთან და ეს იმ პერიოდში სისტემატიური ბავშვი იმ პერიოდში და ახლა რა ხდება? ახლა აი რომ მეუბნებიან უკვე რომ თქვენთან მინდა მოვიყვანოთ ხალხი რომ ხვდება ქუჩაში და თქვენთან მინდა რომ მოვიყვანოთ ბავშვი ასაკობრივი შეზღუდვაც დავაწესეთ რომ მაგალითად 8 წლამდე ბავშვს აღარ ვიღებთ რომ ფიზიკურად პატარა აა ესეთი სურვილიც იყო რომ ისე არის უკვე დღეს პოპულარული რომ 8 წლამდე ბავშვებს უკვე აღარ ვიღებთ 6 წლისა რომ მოდის უკვე ვეუბნები რომ არა გოგონებს ხო არ გამოერიან თუ იგავებენ იმიტომ რომ გახელები ხოჭი მაინც გოგონების სპორტში ჩართვაზე ყოველთვის ხო და ყავდნენ გოგონებიც მაგრამ ამჟამად არ აკვენან მაგრამ პერიოდულად ყავდნენ ხოლმე ხან შეჯიბრებზეც გამოდიოდნენ ჩემპიონი გოგონაც ყავდა ნუ გეშინიათ ბებო გახელებო ნუ გეშინიათ პირიქით. ხო და მოკლედ ძალიან ეს გოგონების მშობლებს იმად მიმართავს სულ რომ ამას არ აი ეს არ არის საიში ის არის რომ ამას აცდეს და ყველაფერს აცდეს ეს არის საიში თორე აქ მით უმეტეს არ ნუ არ ვიცი საბას ფენომენი ეს განსაკუთრებული მოდი ჯერ ახლა საბას თავად მოусმინოთ ახლა კიდე ერთხელ მინდა საბა ბუთხუზი წარმოგიდგინოთ აი ნამდვილი ფურორი ჯერ ბერძნულ ლუთრაკიოში გახდა ევროპის ჩემპიონი, აქ მაშინ ხე 14 წლის გახლდა და შემდგომ უკვე გადის სულ რაღაც 2 თვე, ხო გიორგი, 2 თვე გადის. უფრო ნაკლები. აა უფრო ნაკლები და უკვე მსოფლიო ჩემპიონატი იმართება ინდონეზიაში, ტანგერანგში, არ და ხე ისეთი ქვეყანა, სადაც ჯერ აკლიმატიზაციისთვის, აგ რამდენიმე დღე და ის არ გეყოფ ადამიანს, ხე ვინ სპორტში კარგად ჩახედულია, რთულია აქ საკმაოდ. ასპარეზობა 60 ქვეყნის 800-მდე ათლეტი ხრისტავს და მსოფლიოს ახალგაზრდული ჩემპიონატის ფინალში ამარცხებს
თვითონ უშუალო ტურნირის აი როგორი ფავორიტი ჩინელი ამის დამარსებელს მაკაოს ეს ხო საოცარი რაღაც არის კადრები სხვა შორის შეგიძლიათ მოიძიოთ იყო ურთულესი ორთაბრძოლა სადაც აი ზედმიწევნით ყველა უშუს კანონის დაცვით მოახერხა საბამ უშუალოდ ის მონგებიანი ქულის უპირატესობის შენარჩუნება აი ყველა აბსოლუტურად იმიტომ რომ მაკაო მართლა ფავორიტად იყო რაც ნახე მიჩნეული და აი ქვეყნის ისტორიაში ეს იყო პირველი ოქროს მედალი მსოფლიო ჩემპიონატის. საბა, არ ვიცი, ესეთი წარმატება და მოდი ეს ცოტა შორიდან დავიწყო და აი პირადად როგორ მოხდი უშუში? პირადად ჯერ ანუ მოდი ეს პირველივე სახეობა იყო თუ მანამდე სხვა რამით იყავი და მანამდე ჭიდაობას დავდიოდი, თავისუფალ ჭიდაობას დავდიოდი რამოდენიმე წელი და შემდეგ უკვე ჩავარდა მქონდა რაღაც პერიოდი და მწვრთნელიც წავიდა და მომიცია რომ გადმოსულიყავი უკვე უშ სანტაზე რა თავიდან არ ვიცოდი ეხლა ეს სახეობა რომ არსებობდა საერთოდ და წყაროში ქონდა მაგრამ უკვე ჩემაშობლი მომიწეს რომ აი ეს სპორტი არის დელფის წყაროში და ამოდი ვცადოთ რა შენი შედეგები როგორი იქნებაო და მიგვიყვანეს სანდაში თავიდან როგორც ისე მანამდე სანამ ბატონთაზო მამა თქვენ არ ჩაქრთო არ ქონდა ნახული ხო ფაქტიურად ესე იგი აბსოლუტურად უცხო ხელი იყო შენთვის კი ბატონო და აი როგორც ახალი მისული ვიყავი თავიდან სუმორდებულად ვიყავი ბავშვებთან თანახლავ სულს მაბადე მიუხედავად იმისა რომ შემძანე რამდენიმე წელი იყავი თავისუფალი და ის გამოგადგებოდა და წაგადგებოდა ხო ეხა იმის მომზადება მიღებული და იმის ილეთები ძასია ხო გიორგი ის უკვალოდ არ ქრება ხო სპორტული კონდო და კონტროლი მასა თან უშუალო ჭიდაობასთან დაკავშირებული რომლის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია უშუს ხო კი ბატონო ნენელა შევეჩი უკვე თან გავდიოდი ასპარეზობდი გავედი თბილისის პირველობაზე საქართველოს ჩემპიონატზე და შემდეგ საერთაშორისო გავედი მაგრამ მაშინ უკვე ჯერ მხოლოდ ერთი წელი მქონდა იგი რა საქში იყო ზუსტად თქვენთან რომ მოვიდა თუ გაიხსენე 2019 წლის ბოლოს მოვიდა საბა ჩვენთან არა ესე იგი სამ წელსაც ნახევარია ფაქტიურად ესე გამოდის და ესეთ მოკლე პერიოდში ესეთი ფენომენალური შედეგი იქნა დადებული ეხა ცოტა ისეთი ბანალური შეკითხვა, აი მაკაოსთან ფინალური შეხვედრისი რა განცდა ქონდა? Ну, მოკრავდი ყურს და გეტყოდნენ ალბათ რომ ეს არის ტურნირის თავარი ფავორიტი. თან ჩინელი, თან ეხა მოდი ასე ვთქვა, ინდონეზიაში ტარდება და ну ფაქტიურად რომ მთელი დარბაზი ყველა უჭერს ხარს. Ну, როგორც საკუთარ სახში ისე გასპარეზობდა, ხო? Ну, იქიდან გამომდინარე აზიური ფაქტორია ეხა, ხო? გინდა პეკინში აგიდარებია, გინდა ინდონეზიაში მაკაოსთვის უკვე დიდი მნიშვნელობა არ ქონდა. და ისე როგორ აღერხე იცი რა არის რომ ეს შენი ბუნებით რომ აი იოტისოდენა შანსი არ მიეცი რა აი შანსი აი მცირედი ხო შეიძლება რომ აი აი როგორც უხეში პარალელი რომ გავაკეთო ხე მე როგორც ობივაწელმა ხო რომ აი როგორც ჭიდაობაში არ ვარ საგუთარ ფანზე და იმაზე არა რა აი არანაირი შანსი არ ისეთი შაბიშლება იქნებოდა საბა გიორგი რომ აშკარო ყველამ საჯარო კიდე ორი წუთი რომ გაგზელებულიყო ხო მაინც იგივე მდგომარეობაში იქნებოდა ბაკაო კი კი რო ის ფაქტორი არაფერს არ უშველიდა ნამდვილად და საბას აი თავიდანვე ისე დაუდგა რომ ჩვენ საბა რო წავიდა ეხლა მე ხო ვერ წავყევი და იქ ჩვენი ფედერაციის წვრთნელებიც რა თქმა უნდა ა თქვენ ვერ ახლდით ხო აი აი აუ ისევ ეს ფული ხო წარ 21 საუკუნეში ისევ ამაზე გიხტება წარმოგიდგენი ეს ეხლა ამზელი პირადი მშვენელი რომ ვერ გაყვები უსახსრობის გამო ტრაგედია კი კი უსახსრობის გამო ნამდვილად მაგრამ აღნიშნოთ რა ახდენ ვიცე-პრეზიდენტი ლაშა სუმბულაშვილი ვინაც მოქმედი მშვენელია და საკმაოდ ნიჭიერი აქტიური თბილისის უშოს ფედერაციის პრეზიდენტია და ასევე დავით კუჭავა ხო დავით კუჭავა არ ახლდა თან დავით კუჭავა ახლდა საბერძნეთში ევროს ჩემპიონი გასაგებია და აქ ესე იგი აქ მარტო ლაშა იყო ხო აქ ლაშა სუმბულაშვილი ახლდა და გიორგი ვერულიძე ასევე ნაკრების წვრთნელი არის ჩვენი და მოკლედ ისინი ახლდნენ თან და რა თქმა უნდა ისინიც ზედიყვნენ გადაყოლილი ბავშვებზე რასაც ქვია და მოკლედ ამას თავი რომ დავანებოთ ხო ჩვენ აქედან სწავლობდით მთლიანად იმ ჩინელის მოღვაწეობას პირველივე დღიდან როცა ჩხუბები დაიწყო უყურებდით 18 ოქეები როგორ დაამარცხა რა ტაქტიკას იყენებდა აა ესე იგი შენ ქონდა მაკაოს საქმეში ხილვის შესაძლებლობა ხო ლაივში უყურებდით და არა მე ვამბობ თვითონ ტურნირისას კარგია რომ ესე იგი ისე იყო ბადე აწყობილი რომ შენი ორთაბრძოლის შემდეგ შეგეძლო მაკაოს ორთაბრძოლა ხო ხო მეთაქმებით ერთხელ საქმეში არა უშუალოდ ერთხელ ნახულს პირდაპირ ხო ნახევარფინალი რომ ქონდა 100 ვიდეოს აღემატებდა ხო კი რა თქმა უნდა
საბავად რო ჩხუბობდა შეჯიბრებაზე, ხო, ყოველდღე ხო თითო ჩხუბი უწევდათ და თითო ბრძოლა უწევდათ და ის ჩინელიც, ანუ ერთი ბადეში როგორც იყო დაწყვილება, ერთ ბადეში ჩინელი ბოლოში იყო, მეორე ბოლოში საბა იყო და მოკლედ ასე ყოველდღე. და ის მაგალო საბას პიროვნებით რომელი ეტაპიდან დაინტერესდა? უშუალოდ ფინალამდე. ფინალ. ის ახლა საბა პირველად გამოვიდა ევროპაში. ხო, იმიტომ რომ საბა არ ითვლებოდა შეჯიბრებაში. ეს ფსიქოლოგიურად რა ხელა უპირატესობას გაძლევს, იგი არავინ არ გიცნობს თითქოს არაფერი და ამ დროს შენ როგორ იცი? ეხლა იწება უკვე, ო, ეხლა უკვე გადადიხარ ყველაზე რთულ საფეხურზე. უკვე სერიოზული წრეხი დაიწყება, ფსიქოლოგიური და ფიზიკური წრეხი, იმიტომ რომ როგორ ხდება შენთან ყველა მეტოქე იბრძოლებს, როგორ საცოცხლო მნიშვნელობის მქონე ორთაბრძოლას. იქ მარტო ტურნირის მოგებაზე კი არ არის, თუნდაც ჩემპიონის დამარცხება ეს ძალკე თემა ფსიქოლოგიურად ნებისმიერი სპორტსმენისთვის, ხო? სურვე ვერც სამეულში მოხდე, ვერც პოდიუმზე მოუგე მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონს, ეს არის ძალკე. ასე რომ მოგიცებს ძალიან რთული. ეხლა მთავარი რა მითხარი, აი პირადად რაიმე ამ ეტაპზე იმ პროგრამით როგორც მიდიხარ, ასაკით, ხო, 15 წელი, ხო, აქ მე საზოგადოებას მინდა ვაუწყო, რომ ძვირფასო მეგობრებო, აქ ცოტა სხვაგვარი გახლავთ ასაკობრივი, ანუ ეხა საბა უკვე 15 წლის გახლავს, შეუსრულდა და შესაბამისად გადაინაცვლებს უკვე ზედა ჭაბუკების კატეგორიაში, ეს არის 18 წლამდე ლებამდე, 15 რა, ხო, 100-ია, ხო, გიორგის ორად და აი უკვე 18 წლიდან უკვე ყოველგვარი ასაკობრივი შეზღუდვა იხსნება, ასევე ყოველგვარი ასაკობრივი პირველობები უქმნება და არის მხოლოდ უშუალოდ უფროსებს შორის. 18 შეიძლება 38-ზე გავიდეს. ისე ხო 38-ზე გამახსენდა და არ შეიძლება არ კითხოთ. აი მაქსიმალური ასაკი რამდენია? დებულები 14 წელი. მაქსიმალურად 20 წელი. აქ ასაზღვრულია ესე? კი, კი. 18-დან 40 წლამდე ეს უსაფრთხოების მიზნით კეთდება. რატო გიორგი იცი და არ გამიგია რომ განუსაზღვრო? ხო, ნუ ისეთი თემა. ანუ აი ესე არის რა, დებულებით დაწერილი. ხო, მაგის მოტივაცია არის, რატო არის 40-მდე, მაინც რატო განსაზღვრეს, როცა ეს დებულება თავიდან დაიწერა. და ისე ხდებიან, თქვა და 33-35 ის უნდა. საქართველოში 38 წლის მებრძოლი მინახავს მე შეჯიბრებაზე გამოსვლას. თქვა დიდები მსოფლიო ევროპაზე თუ მოგიკრა. არა, იმიტომ რომ ეხა 18 წლის და 20 წლის ბიჭი რომ მოდის ჯაღონიცავს, ეხლა დიდი ასაკის იმას შეუძლებელია რომ იმას ძლიოს და დაამარცხოს. ნუ თქვენი აზრით ოპტიმალური ასაკი 30 ამდეა მაინც? სპორტსმენს თუ უნდა რაღაც დიდ შედეგებზე გაუტეს, ხო, დიდ შედეგებზეა საუბარი, უკვე 30 წლამდე უნდა ქნას და მიაღწიოს თავის მისაღწევს. Ну что ты жерзнели амис гансазгура, ну эхла зала герчис да ეს ყველაფერი მატულობს. ეხა იცი, მოდი ჩვენი მსმენელი რო უფრო კარგად გავოთვიცნობიეროთ. აი რა პერიოდი, ესე იგი რა დრო ეთმობა ვარჯიშებს, აი რამდენი, აი სერიოზული მინდა, ხო? აი მოვედი და მინდა რომ სერიოზული სპორტსმენი გავხდე, ხო? და გავყვე, ну, რასაც შევძლებ ჩემი საკუთარი ძალებით, ხო? აი დღეში რამდენი საათია საჭირო? ვარჯიში სადღაც 4-5 საათი. 4-5, ანუ სერიოზული და შედეგები დადო. ესე ვარჩევდი სანამ სოფლიო ევროპა ჩემპიონზე გავდივარ. 4-5 საათი. ეს ძალიან დიდი ძალი, ხო? ეს არის ორჯერადი ვარჯიშები, ხო? ფაქტიურად დღის განმავლობაში ორად გაყופיლი, ხო? ორად გაყופיლი. ეხა მოიმატებს ასაკის ფაქტორიდან, ანუ რო არ მოხდეს ეგრეთ წოდებული სპორტსმენის გადაწვა, თუ მოკლედ ბატონ დიტო მაღაზი მოგახსენებთ. ჩვეულებრივ საერთოდ სექცია ბავშვების რაც მიმდინარეობს არის ხოლმე 1.5-2 საათი. მაგრამ თუ რაიმე მნიშვნელოვანი შეჯიბრი გუიახლოვდება და მე ვზდით ხოლმე დროს და აი ყოფილა ხან სოფლიოს ან ევროპის ჩემპიონატის წინ რო მე და საბა მდგარვართ და აი საბა მაგალითად გრუშაზე რაღაცა ხალზე რაუნდებს აკეთებს და აი ყოფილვართ რო 4 საათი გაწელილა ვარჯიში და ამ 4 საათის განმავლობაში აი აღარაფრისავი რო აღარ ქონდა საბას და თან ამასთან ერთად დიეტას იცავდა ამ ძიმე ვარჯიშებთან ერთად და რა თქმა უნდა როცა ასაკი იმატებს ვარჯიშის დრომაც უნდა მოიმატოს ჩემს რამდენად უსაფრთხოა შენი აზრით როგორც სპორტის სახეობა? ჩემელზე 100%, იმიტომ რომ ჩვენ აი თავის დამცავიც არის, კაპიც არის, ჩვეულებრივი ტანზე დამცავიც არის და ისიც არის. იმიტომ რომ ეს არის კონტაქტური სახეობა, მე კიდე ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი. ნუ ეს არის კიდე ერთხელ გამეორდება, ვინც მოგვიანები შემოგვერდა კლასიკური კუნფუ, ხო? არსებობს რაიმე განსხვავება აი იმ კუნფუს და უშუ შორის თქვა უშუ და კუნფუ არის სინონიმები, ბატონო დიტო, უშუ არის უშუალოდ სპორტის სახეობა,
Kung-fu კიდე არის სინონიმი უშუსი და ასე ვთქვათ პირდაპირ თარგმნოთ ჩინურიდან ნიშნავს დაუსტატებულს. დაუსტატებულს, აჰა, გასაგები უკვე გაზრდიც დახვეცეს. კი, დაუსტატებულს. აუ დედა, არა, როგორ ნახა, რა ხდებოდა ჩემი სტუდენტობის დროს? აუ კუნფუ, აი კუნფუ იყო როგორ, ისე ვერ გადმოგცემთ რა. ვერ იმდენად პოპულარული იყო და ისეთი მოთხოვნადი იყო. თარმაში ხო აკრძალული იყო, როგორც ბურჟუაზიულ სახეობათა კატეგორიას განეკუთვნებოდა და დღემდე ხო ვერ გაიგებს ეს როგორ შეიძლება აკრძალო. ისე სხვადასხვა აი სულიერი ჰარმონიული კუთხით, რაც აი ყველაზე მეტად ამაში ხო ერთმანეს ეჯიბრებიან, მე სხვადასხვა ამოსალური ორთაბრძოლები მაქვს მხედველობაში, ის სკოლები რომელიც აქვს ალკე იაპონელებს, ალკე ჩინელებს, აი შინაგანად რას გაძლევს როგორ სპირონებას. რაღაცას იგრძნობდი ხო ასაკის ფაქტორს გულისხმობ უკვე შინაგანად უფრო რაღაც ძალაც მატულობს რა რაღაცნაირი შინაგანული ძალა და აი უფრო აი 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 ხასიათზე მოქმედებს აი თუ მიგიქ ხასიათზე გამშვიდებს უფრო ვთქვათ კი აი როდესაც რაღაცა ზიანირებული ვარ ადნერვიულებული ვარ ვთილო რომ ანუ დარბაზში რომ მივდივარ უკვე ეს გადადის უკვე ვარჯიშზე ესე იგი მოთოკვა საკუთარი თავის უფრო და უფრო შენთვის შესაძლებელი ხდება მშვენიერი მაგას რა ჯობია ნუ აღარ გეკითხები უკვე სპორტული რეჟიმის დაცვაზე საშინელი რეჟიმი გჭირდება ხომ უკვე ხო კლასიკური უკვე სტილი აქვს უკვე სავას მე ცალკე და მშობლები ცალკე არა გამოსილი ძვირფას მეკორება ამ კვებასია საუბარი მხოლოდ კვების შეზღუდვაზე ხო თორი არა აი ცოტა ისეთი კითხვა იცი ასაკის ფაქტორის გულისხმობ მაინც აი შინაგანად განწყობა გაქრო აი ბოლომდე გაყვები შინაგანად შემაძეთ კი ეს მინდო ჯერთი ამხელაშ რომა მთელი მარტო ოჯახი ეს ყველაფერი არ არის მაგრამ თვითონ რო გაყვე კი კი აი ისე კიდე მერე და მერე უკვე ჩათვალე რომ იმდენს შენ ყველაფერობა გაქვს იმის რომ იმდენ შეგიძლია მიახსიო რომ უკვე მერე თვითონ ამ სახეობის განვითარების და პოპულარიზაციის მხრივ უკვე მერე აწლეულები უკვე როგორ მაგრამ ის ჩინოვნიკი არ მიყვარს ეს სიტყვა გარესა დაგება რა უკვე როგორ სპეციალისტი იმუშავებ და უკვე ну а ხო გიორგი ყველა პირობა რომ ასე გააგრძელოს მე რე უკვე საბას ახლა ამჟამად ყველა პირობა აქვს იმისთვის რომ როგორც აი ესე мотиვირებული ძლიერი ფსიქოლოგიურად მომზადებული არის ბოლომდე მიყვეს და ახლა საბა რომ დავახასიათო ორი სიტყვით თვითონ პირადად არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი რა და კონკრეტულად ჩვენ სკოლას რაღაცა მიმართულებით რომ არის ძლიერი ჩვენი სკოლა და რაღაცა ილეთები აქვს თავისი აი საფირმო ილეთები საბასთან ეს კონკრეტულად არ მუშაობს. ყველა მიმართულებით შეუძლია დგომშიც ძალიან მაგარი არის ჭიდაობის ილეთებსაც ძალიან მაგრა დაკეთებს. ხან ისე არის რომ ჩვენ საერთოდ არ აგვაქვს რაღაცა ილეთი დამუშავებული დარბაზში და უცებ საბა შეჯიბრზე გააკეთებს გაოცებული რჩება მთელი პუბლიკა ხოლმე რო უყურებს. შვენიერი ძალიან მაგრად მოვაწეოს რა ანუ მომონა გამოდის თავისი ილეთებიდან გამომდინარე. თავარი არ შეიძლება არ გითხო, აი 5 საათი მომგანცველი, საგმაოდ რთული რუტინა, უმძიმესი შრომა, ყველაფერი, ნუ კარგი ვთქვა, ეხა 2 სადღაც 2-3 საათი მე აღდგენას, როგორც ფიზიკურ, ასევე შინაგანად სულიერ ჰარმონიულს რო ეს დამშვიდდეს ორგანიზმი უკვე გონება გაიხსნას, დაიწყოს და მთავარი კითხვა, აკადემიური მოსრება როგორ ვართ ამხრივ? რა ხდება ეხა? საჯარო სკოლაში ხარ თუ კერძო სკოლაში? საჯარო. საჯარო, რა ხდება ეხა ამხრივ? ჩვენ პირადად შენ პირადად მე ვასწრებ ჩულები და დავდივარ სკოლაში. არა ვაიმე რო დადიხარ გავიგე და აკადემიური მოსრება შედეგები რა გვაქვს? შედეგები ოჯახი კმაყოფილია, მოდი აქედან დავიწყე. შედეგები ძალიანაც ათებზე ისე არა ათები და ის არის თავი. ნუ წიგთან ხომ მეგობრობ, თავი ეს არის. წიგთან ნაწილობრივი დიადი. არა მოგვიწევს არა ამის გარეშე გიორგი დამეთახმეთ. არა ნუ ეს ისე მიდრეკილება რომელი საგნების მიმართ, უფრო ტექნიკური თუ ჰუმანიტარული? ჰუმანიტარული. მით უმეტეს აქ ჩათვალე რომ მესმის, მაგრამ აი იცი რა არის, სწორად გამიგე რა, თუნდაც 1 საათი. თუნდაც 1 საათი. რომ დაუთმო ოსტაბილურად მხატვრულ ლიტერატურას ყოველდღე 1 საათი მაინც. ეს დიდეს ეს აი არა ამას თავად იგზნობ რა, ეხა არავის არ ჩემი, არავის რწმუნება არ გჭირდება, ამას თავად იგზნობ უკვე რამხელა მარაგის შევსების შემდეგ უკვე რა საფეხურზე ადიხარ და უკვე რა პერსპექტივა. მე ვიცი გიორგი რომ თქვენ აი უშუალოდ თქვენი შეგირდების ხრივ ძალიან დიდ ყურადღებას
უთმობ სწავლა განათლების საკითხს. ვიცი. Და ის შობლებისგან ვიცი რომ ითხოვთ კატეგორიულად რომ აქ ბავში მოდის არა რა თქმა უნდა. Просто имаში უნდა დაეხმაროს თქვენი ერთ-ერთი სამსახური ეს არის ფორმირებაში, პიროვნების ფორმირებაში და სწორედ მასში უდიდეს ჩამოყალიბდეს, მასში უდიდეს როლი სწორედ აქ მიუძღვის. რა თქმა უნდა. აი ბავშვები რომ მოდიან ხანდახან გვაქვს აი თვეში ერთხელ დაახლოებით, ასე ვთქვათ, ვარჯი საერთოდ ვაჩერებთ დარბაზში და საუბრობთ საქართველოს ისტორიაზე. ჩვენს გმირწინაპრებზე, გმირმეფეებზე, საქართველოს ქრისტიანობისთვის თავდადებულ წმინდანებზე და მოკლედ აი თავგანწირვაზე, თავისი საქმის მიმართ და თავისი პროფესიის მიმართ, გარკვეული პროფესიის ადამიანებზე და მოკლედ მე მგონია რომ ესეთი მიდგომები ანვითარებს ბავშვს, უნვითარებს ქვეყნის სიყვარულს, მიძგსაძლევს იმისთვის რომ სკოლაში უფრო კარგი მოსწავლე იყოს და უფრო კარგად გაიგოს მის გარშემო, ანუ მისი ისტორია, მისი ქვეყნის კულტურა, ტრადიციები და მგონია რომ თუ ადამიანი პატრიოტი არის და თავისი ქვეყანა უყვარს, ის სპორტშიც ძალიან მაგარი იქნება და საბრძოლო ხელოვნება კიდე თვითონ ისეთი სპორტი არის, რომ პატრიოტიზმის გრძნობას უფრო აათმაგებს ადამიანის, რომ შენს დროშას რო ააფრიალებ, შენი ბრძოლით რო მოიპოვებ იმას, რომ შენი ქვეყნის დროშას ააფრიალებ, პატრიოტიზმის უმაღლეს ნიშნულზე აყავს ალბათ ეს ადამიანი. Ну, პირადად მე ესე ვიყავდი, თვითონ საბაც დარწმუნებული ვარ, ესე არის და ყველა ესე იქნება ქართველი მებრძოლი და ქართველი. ვიცოცხლეთ ეს თავარი, აი თავარი ხერძი, რაც არის და რაზეც არის დაფუძნებული და შექმნილი. გიორგი, არ შეიძლება არ გითხოთ, სულ რამდენი წონდი კატეგორია გვაქვს? იმიტომ რა არის თქვენ ახლა მე არ მითქოს მენელისტვის წლეულს ჰქონდა სერიოზული წარმატება და ეს იყო უკვე გუნდური და არა გუნდური შეჯიბრება, სადაც უბრალოდ გუნდის სახელით და ინდივიდუალურ სახეობებში 7 ოქროს მედალი აიღეთ, ხო? 7 ოქროს მედალი და მიუხედავად ამისა საერთო გუნდურში გახვედით მეორეზე, გუნდური არასწორად თქვი. საერთო გუნდურში გახვედით მეორეზე და ამიტომ გამიგვირდა რამდენი წონდი კატეგორია იყო, რომ საერთო გუნდურში ვერ იპირველეთ. ეხა გეტყვით ბანდიტო, ეს იყო თბილისის ღია პირველობა, რომ თბილისის ღია პირველობა. კი. თბილისის ღია პირველობაზე ავიღეთ 7 პირველი ადგილი და ეს სვანაირად ითვლება ეს ქალაქებს შორის. პირველი ადგილები. თბილისში არის 6 გუნდი. ეს 6 გუნდი ფუნქციონირებს. Да, ბოდიშ წონა რამდენია, გიორგი? Ანუ აი შედეგი გააჩნია, რამდენი მონაწილე მოგროვდება და იმის წონების მიხედვით. დებულებით ბევრი წონები არის, ყველა ასაკს თავის წონები არის. აი, სოფლიო ევროპაზე თბილისს რო შევიშოთ, უკაცრავად ერთი წამი. აი, სოფლიო ევროპაზე 10-ზე მეტია? 42 კილოდან დაიწყო, 42, 45-ში იყო, 48-ში, 52-ში და 56-ში. 6 წონით კატეგორია იყო საბას. ხო და აი ეს თქვენ ხო იგივე პრობლემის ინაშეთ გებით, პრობლემა რა, ეხა ეს არის ბუნებრივი ბიოლოგიური პროცესის ბიჭის ზრდა და ეხა ამ წონის შენარჩუნება გაგვიჭირდება. ხო და მოგვიწევს წონების შეცვლა და უკვე სადრა წონაში უნდა გავჩერდეთ. ხო იცი ეს ყველა ჭიდაობის, ხო იცი ყველა სახეობაში. აი ბუნებრივად როგორც იყო მაგალითად საბა ბუნებრივად რო არ დაეკლო, იყო 60 კილოგრამ წონის კატეგორიაში, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატზე ინდონეზიაში გამოვიდა 56 კილოში, რადგან 60-ში ამ ასაკში 12-14 წელს ასაკში საერთოდ არ იყო. და არ გაგიჭირდა ფიზიკურად მაინც ჩემპიონატის წინ დაკლება. აბა რა, რასლაბარებ. ძალიან გაუჭირდა, იმიტომ რომ ევროპის ჩემპიონატზეც დაიკლო და სამკვირაში უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე მიდიოდა და უკვე მაიდან გამომდინარე სუმუდმივ კლების რეჟიმში იყო. წელს ვიცი რომ ეხა გარს მომდგარია, ხო, გაზაფხულზე გვა, ხო, გაზაფხულის მიწურულს ევრო პირველობა, ყველაზე მნიშვნელოვანი საერთაშორისო ღონისძიება, ხო, ევროპის ჩემპიონატი. ევრო ჩემპიონატი, ხო, ევროპი იგივე, ხო. ბატონო, დიდი ჯერ არ დანიშნულა, არ ჩანიშნულა, ანუ მან ცოტა ხო უნდა ჩატარდეს. კი, აუცილებლად ჩატარდება, მაგრამ ეს ყოველწლიურია, მსოფლიო 2 წელიწადში ერთხელ, ხო? კი, კი. და ევროპის ჩემპიონატზე უნდა ჯერ შეირჩეს რომელი ქვეყანა ჩაატარებს. აგა მას მიზნები გასაგებია. იმართება კონკურსი სხვადასხვა ქვეყნებში. ვადები ვიცი დაახლოებით რა პერიოდისთვის? აი მე რა თუ გეკითხებით, იცით, მანამდე ჩვენ ხო ვერ ვასრებთ რამე სერიოზული ტურნირის ჩატარებას. აი მაგალითად წინა წელს ევროპის ჩემპიონატი ჩატარდა ნოემბერში, 16 ნოემბერს და იქამდე ხო შეიძლება ნოემბერში ჩაინიშნოს. გააჩნია რომელი ქვეყანა მოიგებს კონკურსში, რომელ როჟერ ჩაატაროს ეს შეჯიბრება და იმის იქიდან გამომდინარე დაინიშნება ევროპის ჩემპიონატი, რომელ ქვეყანაში გამართება. ეხა, თავარი თემა კიდე ჩვენი გაცემის დასკვნის ნაწილი ძვირფასო მეგობრებო, ეხა
Zana kide suko Georgi mahsena ramdejer me rom gazerdeli aranormalurad motkhonvebi am qolapen shirdeba satanado pirobebi da upiratesad es ar infrastruktura kho modi infrastrukturamde pirvots kitkhavt ekipirebis mkhri gvak problemebi tu es ase khelmisatsdomia khelmisatsdomia ar aris sakmod zviri esegi unda gamoviceru kho anu ak me ver vishov individualurad es khdeba tkva tkveni rogor shnelis kibo sheizveba ekha mara zviri ghis Mara rats, anu, mă minda vtkua ro, federaciat, sakmau dakhmare bas guicau, sindentari schriv, ehla, magali, tata zamkvani baușebi vincarian, ziri, tata, aranai, tata mi zkuak starbaši, da sartkamili tomre bi zkuak, sada... Tata mi specibiuri, ja? Ki, tata mi, jak specibiuri. Anu, uheșa trutkua, ziudos tata mi zgan ganskodeba. Ziudos tata mi zgan ganskodeba. Anu, tkuen, salke. Nu, e sakmau diseti momenti, ja. Da, ehla, darbazi, ja, e salke tema. Nu, ima sagav labarogu, me ime di makro, tkuen, Europi rvelo baze, da finanseba gekneba. Dra, ime to ehla, titkmis ehla, agmusavli sagartulushi ehla, sarmu, ke martl legendat kseulie, tavi sakmebi, meha, armekopa, erti gerat, khragadatsema, armekopa, am, gedishobil adamianma, rats gaaketa, tavisi, regionistvis da rayonistvis, saubari Nikolo Jaliashvilze, da, ar, da, ai, ubraud, ehla, me mkhe, ar vic, zalian bevri ram ari, gadaucharbebdat, vambob, ak dacebuli, svadashvai, energetikuli, sakitkhebis da ehla, gzebi es, ისე რაზე მეცინება და ერთ-ერთი ეს ტოქსინი რა, ვაი ჟურნალისტი ეკითხება რომ კიმარო, ნუ ორი შარშანი ხო მგონი, თუ შარშანცი. კიმარო ამ თანხებს როგორ შეურო, დაბას რო აკეთებ თუ. ბიჭო შემამაცხოვრებულო, ხოჭი აი მაინც მოგზალებული კაცია და ბიჭო შოულობ და ვაკეთებ. ხო არ ვაკლებ, ხო არ ვანგრებ, სახში ხო არ მიმაგ. მომაგ და ვაკეთებ, ხო? ხო და ეხა არ შეიძლება რომ ესეთ ადამიანმა ეხა თან რა არის, ეხა ის ხო ესე არ არის ხა ოლიმპიური ჩემპიონი ხა ზოგიერთ სოფლიო ევროპის ტელეკომ კომპლექტიებ შეგრობული, ეგ ვიდა ყურადღება, მეტი ყურადღება, მეტი ყურადღება რა, პირველი. ის რომ მსვლელი რომ აუცილებლად უნდა იქნას, ყველა ესე შეჯიბრებაზე, ხო, 21 საუკუნეა. Ნუ მართლა სიცხვლია რა, რომ მსვლელის გარეშე, ხო? მე ხა კლასიკური სპორტული კუთხით უდგები ეს აშენილება. ეხა ინფრასტრუქტურაზე, რა რამდგომარეობაში ვართ, ვიცი რომ მაგ ინფორმაცია რომ სრულდება ეკონომიკის სამინისტროსთან მოლაპარაკება, ეს არის ძველი მგონი საბჭოური ეპოქის პერიოდში აშენებული, ოღონდ სერიოზული დარბაზი, რომელსაც ასევე სერიოზული რემონტი ჭირდება, ხარჯდაღრიცხვა და ხო ამ აი რა ხდება აქ ამ მოკლედ ეკონომიკის სამინისტროსთან ჩვენს მერიას უკვე აქვს დაწყებული მოლაპარაკება, რითაც გადაეცემა ეს შენობა უკვე დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის მერიას, ჩვენ სადაც ვარჯიშობთ და 2024 წლიდან უკვე დაიწყება რემონტი ჩვენ უკვე ხო 2000 დაიწყება რემონტი და ნიკოზე რაც გვენ ამდენხანში ვარაუდობს ერთ წელწადში მოესრება ეგ საქმე ისე წესი რემონტი აი მთავარია დაიწყოს და ნელ-ნელა ისე გავა რომ უკვე ბავშვები უახლოეს პერიოდში იქნებიან კარგად აღჭურვილი დარბაზში. მშვენიერი გადასარევი ძვირფასო მეგობრებო, იფიფი. ცოტა აი შემოდგომისთვის მაინც გაგრას ბეკეკოს პერიოდის მოვა. ახალ დარბაზში დეპატიჟების ბატონი. შენი აი მე გახსნაზე მშვენიერ დროს გავაკეთებ. გახსნაზე მანამდე ეხა ჩვენ ევროპირველობა გვექნება ძვირფასო მეგობრებო და მე კი უბრალოდ თაობას მინდა კიდე ერთხელ მოგეწოდო დაინტერესდით ნახეთ ძალიან ბევრს. Დარწმუნებული ვარ, არ შეიძლება რომ გულგრილი არ დარჩეთ ამ ულამაზესი სახეობის მიერ. რაც კიდე ერთხელ ხას უსვავ, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერ ჰარმონიას და პიროვნების აი დახვეწა განვითარების საქმეში ძალიან დიდ როლს თამაშობს. არ ვიცი, გიორგი ბატონო, ძალიან დიდი საქმე გააკეთეთ და იმედია უბალთან ერთად აუცილებლად უშუალო თქვენი აღზრდილების დაგიფასებენ, დაგიფასებს ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ ასეთი ადამიანები საკმაოდ არ ვიცი, ძნელია რა ეხლა მართლაც. აღნიშნო, საბა, აუ ღერძელობა, წარმატებები და ისოდე რომ ყოველთვის შენს გვერდით ვართ, არასოდეს არ იგრძნობ. თუმცა და ხო და აი მე რითის დავიწყე გაცემა, არ არსებობს ოლიმპიური და არაოლიმპიური სახეობა. ეს არის რაღაც, ნუ მოდი არ მინდა რაღაც ეხა ის კახურ დიალექტზე არ მინდა მოვიჭრა, უბრალოდ მე სხვა რაღაცის თქმა მინდა, რომ ყველა ესეთ სახეობა და მითუმეტეს როცა საუბარია უშუ კუნფუზე, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი. იქ და აი შენ დაუდე სათავე უკვე ჩვენ ახალ ელიტარულ აღმასვლას, რაც ბუნებრივია, დარწმუნებული ვარ, მარტო შენი წარმატებები არ იქნება შეომპარგული. შენ კი პირადად ღერძელობა და წარმატებები. იმედია გაუხარებს გიორგი.